საღამოში და საათერშია თოქშოუ თქვენთან ერთად მე თამთა დოლიძე ვარ. რა ფუნქციებს ასრულებენ სამოქალაქო ორგანიზაციების საზოგადოებრივი ინტერესების დაცვის მიმართულებით და რამდენად ეფექტურია მათი როლი? რა საქმიანობას ეწევიან ოზურგეთის სამოქალაქო ორგანიზაციები და როგორია მათი საქმიანობის შედეგები? ამასთან დაკავშირებით დღეს ჩვენს ეთერში ვისაუბრებთ მაუწყებელთა ალიანსი და ჟურნალისტიკის რესურს ცენტრი. წარმოგიდგენთ გადაცემების ციკლს ეს ქვეყანა შენია. დღევანდელი ეთერიც ამ ციკლის პირველი გადაცემა გახლავთ. მე წარმოგიდგენთ ჩვენ სტუმრებს ბატონი ლევან ხინთიბიძე, საქართველოს დემოკრატიული განვითარების კავშირის აღმასრულებელი დირექტორი, ბატონი თამაზ ტრაპაიძე, საქართველოს ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციის ოზურგეთის ოფისის ხელმძღვანელი და ქალბატონი თამარ ხონ გურის ახალგაზრდული რესურს ცენტრის დამფუძნებელი და დირექტორი. მოგესალმებით, ძალიან დიდი მადლობა, რომ დღეს ჩვენს ეთერში ბრძანდებით. დღეს ამ ციკლის პირველი გადაცემა, როგორც ვახსენე, ამიტომ ზოგადად საინტერესო იქნება მაყურებლისთვის თქვენს როლსა და ფუნქციებზე და უკვე შესრულებულ საქმიანობაზეც ვისაუბროთ რაღაც თვალსაზრისით. გვაქვს ქუჩის გამოკითხვაც მომზადებული, თუმცა ამას მოგვიანებით დაუბრუნდებით. პირველი შეკითხვა მექნება თქვენგან დავიწყებ, ისევ ზოგადი კითხვა არის ჩემი პირველი შეკითხვა. როგორ გონიათ, რა ფუნქცია და რა როლი აქვს სამოქალაქო ორგანიზაციებს საზოგადოების განვითარების და რა ვიცი პროგრესირების მიმართულებით? მოგესალმებით, პირველ რიგში მივესალმებით თქვენ სტუდიას, აი ამ ციკლში ჩვენს გადაცემას და რაც შეეხება კითხვას. ზოგადად არასამთავრობო ორგანიზაციების როლი მისი განვითარებისათვის, ქვეყნის საზოგადოების განვითარებისათვის მნიშვნელოვან ფუნქციას ასრულებს. ეს არის უბრალოდ ასე ვთქვათ, თავისუფალი სიტყვა, აზროვნება იმასთან დაკავშირებით, თუ როგორ შეიძლება ქვეყანა განვითარდეს და საზოგადოებამ რა როლი დაიჭიროს ამაში. მისი ფუნქცია მდგომარეობს ძირითადად იმაში, თუ როგორი ქვეყანა ჭირდება საზოგადოებას, რისი დეკლარირების წარმოდგენა უნდა მას მის აზროვნებაში, იმისათვის რომ ქვეყანა იყოს თავისუფალი და ადამიანმა კომფორტულად იგრძნოს მასში თავი. ეს, რა თქმა უნდა, ბუნებრივია, შეეხება ყველა სფეროს. ეს იქნება სახელმწიფო რესურსის მიმართულებით, ეს იქნება ბიზნეს მიმართულებით, ეს იქნება თავისუფალი სამოქალაქო აზრის განვითარების მიმართულებით, თუ ასე შემდეგ და ასე შემდეგ. არასამთავრობო ორგანიზაციები ქმნიან სამოქალაქო, ეგრეთ წოდებულ სამოქალაქო სექტორს და ეს არის ფაქტობრივად ხიდის ფუნქციის მატარებელი საზოგადოებასა და ხელისუფლების ურთიერთობას შორის. ანუ აქ გვაქვს პირდაპირი მნიშვნელობის გზები იმასთან დაკავშირებით, თუ რა აწუხებს საზოგადოებას, რა სჭირდება მას იმისათვის, რომ სახელმწიფო რესურსები გამოიყენოს. აი ამ ფუნქციის მისატანად არის ეს შუამავალი ხიდი იმისათვის, რომ ის განვითარდეს და ის დამკვიდრდეს, რაც მოსახლეობა სჭირდება, რაც საზოგადოება სჭირდება და რაც ქვეყნის მომავალ სჭირდება. ნუ მოკლედ ეს შევიძლია ვთქვა. დიდი მადლობა. იგივე კითხვა მექნება ორივე თქვენგანთან, თამას თქვენგან დავიწყო. კი ბატონო, მოგახსენებთ, პირველში მივესალმები მაყურებელს. საზოგადოებრივი ორგანიზაციები, ეს არის შესაძლებელი ფაქტიურად თითოეული მოქალაქისათვის, რომ იყოს ჩართული გადაწყვეტილების მიღების პროცესში, რომ იყოს აქტიური მუდმივად და მომთხოვნი თუგით იგივე ხელისუფლების მხრიდან, ხელისუფლებას მოთხოვოს გააკეთოს თავარგული ქმედებები. შეიძლება ასე ვთქვათ, რომ მოიხსენებათ ალბათ მესამე სექტორსაც ეძახიან საზოგადოებრივ ორგანიზაციებს და რატო? ავიღოთ ხელისუფლება, ნუ სამივე შტო, შემდეგ ბიზნეს სექტორი და ეს საზოგადოებრივი ორგანიზაციები. ხელისუფლება როდესაც ვერ აგვარებს მოსახლეობის წინაშე მდგარ პრობლემას, ვერ ან არ აგვარებს, ხოლო ბიზნეს სექტორს უბრალოდ მოგებიდან გამომდინარე უყურებს ის ყოველთვის ამას ყველაფერს და მას არ აინტერესებს ამ პრობლემის მოგვარება. სწორედ საზოგადოებრივი ორგანიზაციებია ეს მესამე სექტორი, რომელიც მუშაობს ამაზე, საზოგადოების პრობლემებზე და ცდილობს მოაგვაროს ესენი. კი ბატონო, დიდი მადლობა კონტენტამნა. მოგესალმებით, ძალიან დიდი მადლობა გადაცემაში მოწვევისთვის. ძალიან მომწონს ეს ინიციატივა და მივესალმები საზოგადოებრივი ორგანიზაციების საქმიანობის გაშუქება. ზოგადად არაერთხელ გამოვლინდა, რომ სწორედ ამ სექტორის შესახებ საზოგადოების ინფორმირების გაზრდის კუთხით ძალიან მნიშვნელოვანი იქნება ასეთი მსგავსი ინიციატივების განხორციელება. წარმატებებს გისურვებთ. საზოგადოებრივი ორგანიზაციების როლი უშუალოდ არის სწორედ სახელწოდებიდან თუ შევხედოთ, ანუ სამოქალაქო საზოგადოების ორგანიზაციები სწორედ არის ის ორგანიზაცია, რომელიც საზოგადოების ინტერესებს გამოხატავს სხვადასხვა ადგილას, სხვადასხვა სფეროში და ზუსტად ეს არის ორგანიზაცია, რომელიც დგას საზოგადოების გვერდით და სწორედ მასში არსებობს, მასთან ერთად არსებობს, სწავლობს იმ საჭიროებებს, რაც აქვს საზოგადოებას, ხალხს, თემს და სწორედ აი ამ ადამიანების, ამ ჯგუფის საზოგადოების ინტერესების გამომხატველია სხვადასხვა ადგილას, როგორც თამაზმა აღნიშნა, და სწორედ მისი როლი არის ეს.
შესაბამისად, თითოეული სამოქალაქო საზოგადოების ორგანიზაციის მისია, ზოგადად მოწოდება და საერთოდ არსებობის და გამართლება არის ის, რომ მუდმივად ედოს პულსზე, ასე ვთქვათ, ვაჯის თემაზე ხელი საზოგადოების, ის მუდმივად იყოს ჩართული და სწავლობდეს იმ საზოგადოების საჭიროებას, სადაც ის არსებობს და საქმიანობს. და მუდმივად მათთან ჩართულობის, საზოგადოების ჩართულობით აქტიურად იყოს მოწადინებული იქეთკენ, რომ მოაგვაროს სწორედ ის საჭიროებები, რაც და დააკმაყოფილოს ის საჭიროებები, შეუწყოს ხელი ამ საჭიროებების დააკმაყოფილებას უკეთრო თქვათ, რაც საზოგადოებას გააჩნია. დიდი მადლობა. მიუხედავად ჩამოთვლილი ფუნქციებისა, საკმაოდ მნიშვნელოვანი ინიციატივებისა, რომელსაც წარმოადგენს და ახორციელებს ხოლმე სამოქალაქო სექტორი, საინტერესოა, რას ფიქრობს ამ ყველაფერზე მოსახლეობა და როგორია მათ დამოკიდებულებები, რამდენად იცნობენ ისინი არა მხოლოდ თქვენი კონკრეტული ორგანიზაციების, ზოგადად სამოქალაქო სექტორის საქმიანობას და ამიტომ ნახოთ ჩვენ ქუჩის გამოკითხვა, რომელიც ჩვენ ოზურგეთში მოვამზადეთ. რა ფუნქციები აქვს სამოქალაქო ორგანიზაციებს? მართლა ახორციელებენ თუ არა ისინი მოქალაქეებისთვის სასარგებლო საქმიანობას და რეალურად განან თუ არა საზოგადოებრივი ინტერესების სადარაჯოზე? რამდენად ენდობიან ჩვენი მოქალაქეები სამოქალაქო სექტორს? ამ კითხვებით ჩვენ ოზურგეთელებს მივმართეთ. ნაწილობრივ. ზოგი ძალიან მიკერძოებულია და ზოგი, რომლებიც ობიექტურად აშუქებენ ყველაფერს და უდგებიან საკითხს რეალურად, მათი ნდობა ნამდვილად გადაჭრილია. აი, რა წარმოდგენა გაქვთ? ნაღდათ მაღაზიას ხს ვერ გაგცემთ. დიდა ჩახედული არა ვარ, დიდა ჩახედული, მაგრამ არასამთავრობო ორგანიზაცია ეს ვიცი, ძალიან კარგ საქმესაც აკეთებს, მიბზანდებით. აგერა გაკეთდა მიმდებარე ტერიტორიაზე კილინგის სადო, ძალიანაც კარგი მიდიან, დაждებიან, საუბრობენ, ამაი ჯობია ქუჩაში რომ გადაწყვით ამ საქმეს, აქედან არ წდება. დობას ვერ ჩამოაყალიბებ, იმიტომ რომ ერთმანეთში ვერ მაშობიანო. აგვია წყობიან და ჩვენთვის რა უნდა გააკეთონ. სასარგებლოები არიან, როგორ ფიქრობთ? ალბათ რაღაც დოზით არიან სასარგებლო, მაგრამ ზუსტად ვერ გაწყვეთ. აღა მე საქართველოს არ უყურებ რა. ნევრებზე ამშარ აი 30 წელიწადია, ცოტა მეტი სუჩხუბობენ და მიჩვენია რუსეთის იმას უყურებ რა, ტანცმანცის რა. დოზად ვარ ვენდოთ. ყველა მათგანს ახლა ყველა მათგანს ოჯახის წევრი ზარინდო რაღაც რა ნაწილობ მარტო თავის თავს უნდენდოს დღესაც მეც არ არის სავალდებულო არასამთავრობო სავალდებულო აუცილებელი რო ცოტა რაღაცა დაკონტროლებელ ხო ხა რა თქმა უნდა რა თქმა უნდა რა თქმა უნდა სპანერად არ შეიძლება აუცილებელი ჩვენ მოვისმინეთ ოზურგეთელების მოსაზრებები არასამთავრობო სამოქალაქო ორგანიზაციების საქმიანობასთან დაკავშირებით და კითხვა შესაბამისად მექნება ამ ქუჩის გამოკითხვიდან გამომდინარე ბატონელევან მოსაზრებები არის სხვადასხვანაირი განსხვავებული ერთმანეთისგან და ჩემი სუბიექტური აზრით ტოვებს შთაბეჭდილებას რომ ადამიანები არ არიან კარგად გარკვეული ელემენტარულად კომპეტენციებშიც კი რა არის ხელისუფლების კომპეტენცია რა არის სამოქალაქო სექტორის კომპეტენცია და ასე შემდეგ. აი რატომ არსებობს ასეთი ჭრელი აზრი სამოქალაქო სექტორთან მიმართებაში და ასე ვთქვათ ნიჰილიზმიც კი პრინციპში რომელიც გამოიკვეთ. როგორ გქონიათ? ძალიან ესეთი მწვავე კითხვა იმასთან დაკავშირებით რაც ჩვენ მოგვმაც რაც მე მოგვაწევ ბუნებრივად აი ამ სფეროში მას შემდგომ ეს საკითხი ყოველთვის წინა პლანზე დგას მოსახლეობის არაერთგვაროვანი და არათანაბარი შეფასება იმ საქმიანობების მიმართ რასაც სამოქალაქო სექტორი და არასამთავრობო ორგანიზაციები ახორციელებენ ჩემი აზრით აქ რამოდენიმე ფაქტორთან და მოვლენასთან შესაძლებელია კონდეს საქმე საუბარი არის იმაზე, რომ ზოგადად არასამთავრობო ორგანიზაციები მაინც დამოუკიდებელ საქართველოში წარმოშობილი პირმშუა, ასე ვთქვათ, მას შემდგომ რაც საქართველო დაადგა დამოუკიდებლობის მიმართულებას და დაიწყო უკვე ფუნქციონირება სახელმწიფომ დამოუკიდებლად, აი ამ სახელმწიფოში წარმოშობილი ინსტიტუცია და მოსახლეობამ თავიდანვე ვერ მიხვდა მისი დანიშნულების არს და ზოგადად მაშინ ცოტა ნაკლები იყო ინფორმაცია და განათლება მიმართულებით თუ რა შეიძლება მათ გაეკეთებინათ, მაგრამ შემდგომში გამოჩნდა, რომ ეს არის ის საზოგადოებრივი ძალა და რესურსი, რომელიც სხვადასხვა სფეროს მიმართულებას იღებს თავის საქმიანობის სფეროთ. არასამთავრობო სამოქალაქო სექტორი შესაძლებელია თავისთავად არაერთგვაროვანია.
სხვა ზოგს გაჩნია სხვადასხვა ფუნქციები და სხვადასხვა სამიზნე ჯგუფებიც ამასობაში. და ეს განაპირობებს იმას, რომ არათანავარი მიდგომა გვაქვს ამ მიმართულებებით, იმიტომ რომ არასამთავრობოს ორგანიზაციები არის ზოგი წარმატებული და არსებობს წარუმატებლობაც მათ შორის. კიდეს უნდა ვაღიარო და ვთქვათ, იმიტომ თუ არ თქვით, სადაც შესაძლებელია ხარვეზი იყოს, იქ ვერასოდეს ვერ მიაღწევ წარმატებას. ამიტომ ვერცდობას ალბათ. ბუნებრივია ვერცდობას ვერ მიაღწევ. ამიტომ ჩვენ არ გვიჭირს ამის აღიარება თუ სადმე ხარვეზებია, მაგრამ ეს არ შეიძლება აი დავდოთ ერთ ჯამში მოხდეს ყველანი აბსოლუტურად. ამიტომ მოსახლეობას ყურს ესმის მხოლოდ, რომ არასამთავრობო ორგანიზაცია ზოგი წარმატებულია, ზოგი წარუმატებელია. ზოგს შემხებლობაც არ ქონია იმ საზოგადოებასთან დავშოთ, ვინც შენ თქვენ პირადად გამოკითხეთ, ხომ? ამიტომ მათი წარმოდგენები ამ მიმართულებით ბუნებრივია იყოს ჰიპოთეტური რა. ანუ თუ კი მან გაიგონა წარმატებული რაიმე წარმატებული ისტორია, ბუნებრივია ის ეჭიდება ამ იმას, რა ქვია, მოსაზრებას და ამბობს. ან თუ კი უფრო უკეთეს ვარიანტს ვიტყვი, შემხებლობა ქონია რომელიმესთან და ამ მას წარმატებული თანამშრომლობა და პარტნიორობა ქონია არასამთავრობო ორგანიზაციებს და ბუნებრივია ეს დადებით ამბობს. მაგრამ თუ კი ვინმე არ ქონია ესეთი შეხების წერტილი და გაიგონა უარყოფითი, ან შეფასება მოყვა მისი, რეაქცია მოყვა მისი უარყოფითი იმ კონკრეტული ქმედების გამო, რომელიც დაუშვათ რომელიმე კონკრეტულმა არასამთავრობო ორგანიზაციამ განახორციელა, ბუნებრივია მას არ ეკნება ის, რა ქვია, დადებითი შთაბეჭდილება ამ მიმართულებით. ამიტომ ჩვენ ქვეყნის ზრდასთან ერთად საზოგადოებრივი განათლებაც გვჭირდება მისათვის, რომ სწორად და ზუსტად შევაფასოთ თუ რას ნიშნავს. ბუნებრივია ამ ფონზე იქნება წარმატებული და წარუმატებელი საქმიანობები სამოქალაქო სექტორისა, მაგრამ თუ არ დავიწყეთ მუშაობა მიმართულებით და თუ არ განვითარდით, ბუნებრივია ვერ მივახცევთ იმ წარმატებას, რომელსაც ჩვენ ველოდებით. კი ბატონო, მადლობა. ბატონო, თამას იგივე კითხვა მექნება თქვენთანაც პრინციპში აღნიშნული ქუჩის გამოკითხვიდან გამომდინარე და აი როგორ გონით რა იწევს ამას და რაში არის პრობლემა, რითი შეიძლება ეს ყველაფერი მოგვარდეს, რომ საზოგადოება ცოტათი უკეთესად გაერკვეს მაინც სამოქალაქო სექტორის ფუნქციებში. ახლა ასთა სხვადასხვაობა რა იყოს მოსალოდნელია ფაქტიურად და ბუნებრივიც არის და ლევანს დავეთა მები აბსოლუტურად ის ადამიანები, რომელთაც ჰქონდათ შეხება ამ თუ არა სამთავრობო ორგანიზაციასთან იმ სპეციფიკიდან გამომდინარე, როდესაც ვთქვათ სხვადასხვა სამთავრობო ორგანიზაციებს სხვადასხვა პროექტს ახორციელებს, სხვადასხვა მიმართულება აქვს და თუ კი მას ჰქონდა მას შეხება, მას იცნობს კიდეც და ხედავს, რომ რა საქმიანობას ეწევა ეს არასამთავრობო ორგანიზაციები. ბევრი მე ნამდვილად ახლა კონკრეტულად ამ პირებს ვერაფერს ვერ ვიტყვი, ვინც ვთქვათ პასუხი გასცა ამ კითხვას, მაგრამ არის შემთხვევები, როდესაც ვთქვათ რესპონდენტს უსვამენ კითხვას არასამთავრობო ორგანიზაციების შესახებ და საერთოდ არ იციან მათ შესახებ და უბრალოდ თავის დასკვნები ისე გამოაქვს. მათი საქმიანობასა საერთოდ არ იცნობენ და უბრალოდ ამბობენ, რომ ვთქვათ კარგი ან ცუდია. ნუ ამ შემთხვევას კიდევ ერთხელ მეორებ, რომ ალბათ კავშირი არ აქვს ახლა ამ ადამიანებს, ამიტომ ვერ დავდებ ბრალს იციან თუ არა ამის შესახებ, ჩვენი მუშაობის შესახებ და არასამთავრობო ორგანიზაციების. სხვადასხვაობა რა თქმა უნდა მოსალოდნელია და არც ის არის გამორიცხული, რომ მაგალითად ადამიანი, რომელსაც შეხებაც ჰქონდა არასამთავრობო ორგანიზაციასთან, დაინახა, რომ მაგალითად სურვილი ჰქონდა არასამთავრობო ორგანიზაციას რაღაცის გაკეთების, მაგრამ ვერ გააკეთა. თუ კი ჩვენ ძალიან დიდი ბრძოლა ჰქონდა, რომ ქალაქის თვითმმართველობაც აგვართვეს, მაგრამ ვერ შევძელით, რომ მუდეთით ყველანაირად ყველაფერი გავაკეთეთ, მაგრამ ვერ შევძელით, რომ დაგვეცა იმ ხალხის ინტერესები, თუ ქალაქის მოსახლეობის ინტერესები და გინდა სოფლისაც, რომელსაც უკვე ცალცალკე თვითმმართველობა ჰქონდა, უბრალოდ მაგალითად მაგალითი მოვიყვანე. და ამ შემთხვევაში შეიძლება მათ ჩათვალონ, რომ აუ ესენი არაფერს არაკეთებენ, ან ვერაფერს არაკეთებენ. რა თქმა უნდა, რესურსები რა თქმა უნდა შესაძლებლობები ყოველთვის შეზღუდული არ არის ახლა იმის შესაძლებლობა, რომ ყოველთვის წარმატებას მიაღწიო, მაგრამ იმ წარმატების ფონზე, რასაც მათ ჰქონდათ შეხება და დაინახეს, რა თქმა უნდა, იქნება მათ დადებითი შეხედულება. ხოლო რაც შეეხება იმას, რომ რითი უფრო მეტად გავაცნოთ თავი, ჩვენი ორგანიზაცია მაგალითად ჩვენთან მოდიან ეს ადამიანები, ჩვენს გვაქვს ხოლმე გასვლები, მაგრამ ალბათ მეტია კიდე საჭირო, რომ უფრო გაიცნონ ჩვენი საქმიანობის შესახებ მეტი ურთიერთობა ალბათ. კი ბატონო, დიდი მადლობა. იგივე კითხვა მექნება თქვენთან და ასევე დავამატებდი პლუს, რომ წლიდან წლამდე ხო არ იცვლება ხოლმე განწყობები მოსახლეობის, აი ამ დინამიკას ხო არ დაკვირვებით?
იცით რა ამას რასაც ქვია საზოგადოების დამოკიდებულება, შეხედულება და ცოდნა ზოგადად საზოგადოებრივ სექტორის სექტორთან დაკავშირებით ძალიან სიღრმისეული ანალიზი სჭირდება. მე ვფიქრობ და რა ამის გამომწვევი მიზეზი, რატომ არიციან ადამიანებმა ჩვენი საქმიანობის შესახებ, ან კიდევ შეგვიძლია თუ არა ამაზე ვიმსჯელოთ აი ამ ადამიანების რამდენიმე რესპონდენტის შეხედულებით. აი ამ რესპონდენტებს თუ მოუსმენთ, ცხადია რომ მათ არიციან ზოგადად საზოგადოებრივი ორგანიზაციების არსის შესახებ და საერთოდ რა სტრუქტურასთან გვაქვს საქმე. ზოგადად ჩემი აზრით, მე სუბიექტურად, ხო, ანუ მე შემეკნა ასეთი შტაბიჭდილება, რომ კი გვიპასუხეს, მაგრამ ვის შესახებ ვეკითხებოდით, მათ არიცოდნენ. ერთი ეს. საზოგადოებრივი ორგანიზაციების საქმიანობას რაც ეხება, მიუხედავად იმისა, რომ გურიაში სამოქალაქო საზოგადოების ორგანიზაციები აქტიურად მუშაობენ უკვე ძალიან ხანგრძლივი პერიოდია და ძალიან წარმატებითაც, მე ასე ვთვლი, ვფიქრობ, რომ საზოგადოებრივი ამ თითოეულ ორგანიზაციას ყავს თავისი სამიზნე ჯგუფი. შესაბამისად, თითოეულ ორგანიზაციას აქვს თავისი ნიშა რა კუთხითაც ის საქმიანობს. აქედან გამომდინარე, ამ ორგანიზაციებს, ამ ორგანიზაციების საქმიანობებს აი ეს ადამიანები იცნობენ. შესაბამისად, სამიზნე გარკვეული სამიზნე ჯგუფები, ვისაც აი ამ ორგანიზაციის საქმიანობა სჭირდება, ვინც უშუალოდ ჩართულია, რაღაც ან ჩართული ყოფილა ოდესმე რომელიმე ორგანიზაციის საქმიანობაში. შესაბამისად, რამდენად ძირითადად შეხება სერვის პროვაიდერ ორგანიზაციებს, რომლებიც გარკვეულ სერვისებს სთავაზობენ, სადაც რომელს მომსახურებაზეა ორიენტირებული, ძირითადად მოსახლეობის ცნობადობა გაცილებით მაღალი ასეთი ორგანიზაციების ირგვლივ. ისეთი ორგანიზაციები, რომლებიც სამოქალაქო საზოგადოების განვითარების კუთხით, ან ზოგადად სამოქალაქო აქტიურობის გაზრდის კუთხით რაიმე პროგრამებს და პროექტებს ახორციელებენ, ზოგადად აი ამ ორგანიზაციების სახელები შეიძლება არ იცოდნენ ამათუმე ადამიანებმა, მაგრამ იცოდნენ ესა თუ ის ინიციატივები. აი მაგალითად, ეხა როგორიცაა თქვათ საკრებულოს ხელოვნების პირდაპირ ეთერები, რომელიც დაინერგა პირობითად საკრებულოსთან ჩვენი ორგანიზაციის თანამშრომლობით. იციან ამ ინიციატივის შესახებ, მაგრამ შეიძლება არ იცოდნენ, რომ ეს უშუალოდ მასამ არ იცოდეს, რომ ეს ჩვენ დავნერგეთ. ანუ მე მინდა ამით ხაზი გაუსვა იმას, რომ საზოგადოება არის ინფორმირებული სხვადასხვა ინიციატივის შესახებ. საზოგადოების გარკვეული ფერები, ჩართულებიც არიან ამ ორგანიზაციების საქმიანობაში, მაგრამ ის უკანდელოს რაც თუ შევადარებთ, უფრო მეტად არიან ინფორმირებული. თუმცა აქვე მინდა ვთქვა, რა არის ამის მიზეზი გარკვეულწილად. ერთ-ერთი გახლავთ თუ დავიწყებთ, ანუ ჩვენი თავის კრიტიკით, ეს არის რა? საზოგადოებრივ ორგანიზაციებს ჩვენ ვუდგებით ჩვენს ფინანსურ რესურსებს, რომელიც ჩვენ გვაქვს, ძალიან ასე ვთქვათ, ცდილობთ მაქსიმალურად ეფექტურად გამოვიყენოს სწორედ იმ პრობლემების მოგვარებისთვის და იმ საზოგადოებრივი ჯგუფების ჩართულობის და მათი ინტერესების დაცვისთვის, რაც მათ ჭირდებათ. აქედან გამომდინარე, ის რომ ცნობადობის კუთხით საზოგადოებრივი ორგანიზაციამ თავისი პიარის, ასე ვთქვათ, თავისი საქმიანობის პოპულარიზაციის კუთხით ბევრი იმუშაოს და ამაზე ბევრი ფული დახარჯოს, ამისი ფუფუნება ორგანიზაციებს არ აქვს. შესაბამისად, ეს თუ იქნება ერთჯერადი აქტი, შეიძლება წელს იყოს ჩემი ორგანიზაციის სახელი, ვთქვათ, აქტიურად ჟღერდეს და იცნობდეს ამას ყველა, მაგრამ წლების შემდეგ თუ ეს მდგრადი არ იქნება და შესაბამისად თუ მე მდგრადად არ მექნება იმისი საკმარისი ფინანსური რესურსები, რომ მე ჩემი ორგანიზაციის პიარი ვაწარმოო, აქტიურად ამით გავზარდო საზოგადოების ცნობადობა, შესაბამისად ეს ამისთვის არის ეს ძალიან დიდი რაოდენობის ფინანსები საჭირო. შესაბამისად, ჩვენ ხანდახან საპირწონეზე ვდებთ, რა გვირჩევნია ეს თაფული, რომელიც ჩვენ გვაქვს პროგრამულად მიმართოთ სწორედ ამ ადამიანების ინტერესების დაცვისთვის, საჭიროებების გამოვლენისთვის და სწორედ იმ პროგრამების განხორციელებისთვის, რაც მართლა ხალხს სჭირდება, თუ ჩვენ შეგვიძლია ეს თანხა მოვახმაროთ ჩვენი საქმიანობის პოპულარიზაციას. ხო, არჩევანი კეთდება აი ამ პირველი სასარგებლოდ. რა საკვირველია, ამავდროულად კიდე ერთი მომენტიც არის გასათვალისწინებელი. ხშირ შემთხვევაში საზოგადოებრივი ორგანიზაციების მიმართ ხალხს გადაჭარბებული მოლოდინები აქვთ. ის სურვილები და მოთხოვნები, რაც მათ ხელისუფლების მიმართ აქვთ და იქ ვერ ახდენენ ამის დაკმაყოფილება და შესაბამისად მათი სურვილები ამხრივ და მათი ასე ვთქვათ ელემენტარული საჭიროებები დაუკმაყოფილებელია, ისინი ამ საჭიროებებით ჩვენ მოგმართავენ. ჩვენ არ შეგვიძლია მათი დაკმაყოფილება ჩვენი კომპეტენციის და ჩვენი ზოგადად ჩვენი როლის გათვალისწინებით. აქედან გამომდინარე, შესაძლებელია ის ჩვენ ეს იწევდეს იმ დამოკიდებულებას, რაც მათ, ანუ ეს არის არაერთგვაროვანი, ეს მინდა ვთქვა ზოგადად კომპლექსური საკითხი, საკონდენსური საკითხია და მე ვფიქრობ, რომ აი ამას ეს უნდა ვკითხოთ ალბათ ხალხს. გასაგებია. ბატონ ლევან, მომდენო შეკითხვა მექნება კლაუ სამივესთან ერთნაირ თქვენგან დავიწყებ. რაც შეეხება უკვე თქვენი ორგანიზაციების საქმიანობას, ზოგადად არ ვიქნები პირველი, ვინც იტყვის, რომ მოზრგვის მუნიციპალიტეტი არის ერთ-ერთი ყველაზე აქტიური სამოქალაქო სექტორის
სიმრავლით ასეთი ორგანიზაციების და არა მარტო სიმრავლით, საკმაოდ ინტენსიური საქმიანობითაც. იქნებ ამაზეც გვითხრათ, აი რა იწოს ამას, რომ აი მე სხვა რეგიონებშიც მსმენია, რომ აი გურიაში ძალიან აქტიური სამოქალაქო სექტორია განსხვავებით სხვა რეგიონებისგან. ეს ერთი კითხვა და მეორე მნიშვნელოვანი კითხვა, რაც ეხება თქვენს ორგანიზაციას. აი ძალიან დიდი ხანია უკვე თქვენი ორგანიზაცია არსებობს და დიდი ხანია უკვე ამ საქმიანობას ეწევით. საქმიანობის შედეგებზე მინდა კითხოთ, ანუ ის მოლოდინები, როცა თქვენ ამას იწყებდით ამ ყველაფერს, გამართლდა ეს მოლოდინები, რაიმე ისეთი პრობლემები შეგხვდათ გაუთვალისწინებელი, რასაც არ ელოდით, აი ზოგადად განმილგსას, ჯერჯერობით განმილგსას როგორ შეათასებთ? დიდი მადლობა, საინტერესო კითხვა. მოდი დავიწყებთ იქიდან, რომ გურიაში აქტიური სამოქალაქო სექტორი ალბათ უკვე ქვეყანაში მთელი ქვეყნის მასშტაბით არის ცნობილი და რამ გამოიწვია ყველაფერი ეს. ალბათ მოდი ასე ვიტყოდი, ტრადიციებმა და იმ გამოცდილებამ, რომელიც დღევანდელ დღემდე მოვიდა. ცოტა უფრო ადრე დაიწყო სამოქალაქო მოძრაობის ნიშნები ჩვენს მუნიციპალიტეტში და ზოგადად ჩვენს რეგიონში და ამას მოყვა ძალიან საინტერესო საზოგადოებრივი გამოხმაურება აი ამ მოძრაობას. ჩაერდნენ აქტიურად ის ადამიანები, რომლებიც თავიანთი ცოდნის რეალიზებას ვერ ახორციელებდნენ აი 90-იანი წლებიდან რომ დაიწყო ამის შეფასება და ჩაერდნენ ამ საზოგადოებრივ საქმიანობაში, იმიტომ რომ მაშინ ძალიან წირი იყო სახელისუფლებო რესურსი, საერთოდ ქვეყნის მომავალი და განვითარება ძალიან ქაოსური სიტუაცია იყო შექმნილი ქვეყანაში და იმ ძალამ და იმ ინტელექტმა ძალიან კარგი ადგილი პოვა აი ამ სამოქალაქო სექტორში. ანუ აქ განათლებული და მეტნაკლებად ცნობადი სახეები უზურგეთისა თუ გურიის რეგიონისა უკვე თავიანთ გამოცდილებას და თავიანთ ცოდნას თუ იმ შესაძლებლობებს, რაც მათ ფარგლებში არსებობდა, სთავაზობდა აი ამაში პოვა განვითარება და აი პირველმა და ორმა წარმატებულმა ნაბიჯებმა უკვე განშტოება და უკვე თავისი მასშტაბები გაზარდა უკვე ჩვენს რეგიონში და შესაბამისად მეტნაკლებად უკვე თუ კი რაიმე შეიძლება ითქვას გურიაში არის წარმატებული, მეტნაკლებად ეს სამოქალაქო სექტორმა შექმნა ეს გამოცდილება და ეს დამოკიდებულ ძალიან מחარებს ეს, თუმცა გვინდა რომ ეს ჩვენი მოვალეობაც უკვე ფაქტობრივად ამდონები ისე მოვედით, რომ უკვე სხვა სფეროების განვითარებაც არის უკვე ჩვენი ერთ-ერთი მთავარი მისია და ჩვენს კოლეგებთან და ჩვენს პარტნიორ არასამთავრობო ორგანიზაციებთან უკვე ამ საკითხებზე უკვე აქტიურად ვიჯერობთ, რომ უკვე გამოგვიძებადი იყოს და ანუ მეტნაკლებად ყურადღება მიექცეს ის სფეროებს, რომელიც ჩვენს საზოგადოებას აწუხებს, ეს არის ბიზნეს მიმართულება, ეს არის სოციალური გარემო თუ ასე შემდეგ მთელი რიგი საკითხები და ზოგადად მოსახლეობის ინტერესების სფეროში არის მოქცეული. რა შეეხება თქვენს ორგანიზაციას, თქვენ აქტიურ საქმიანობას ეწევით თუნდაც ხელისუფლებასთან მიმართებაში, რომ მათი საქმიანობა იყოს მაქსიმალურად გამჭვირვალე, მაქსიმალურად მორგებული და ორიენტირებული მოსახლეობის ინტერესებზე. რამდენად წარმატებული ეს ყველაფერი, რამდენად ისეთი აი როგორიც მიზნად აქვს დასახული ორგანიზაციას? ამ წარმატებებზე ჩემი მხრიდან რაიმე ხმამაღალის თქმა, ცოტა ესე მკრეხულად არ მინდა რომ ჩავიბო. არა, მე შეიძლება კითხოს, არ აქვს ის უხერხული კონტექსტი, როცა საკუთარი თავი ესა საკუთარი ორგანიზაციის ქებაზეა საუბარი, მე მინდა რომ აყურებელმა დაინახოს თქვენი როლი, ფუნქციები და საქმიანობის შედეგები. გასაგებია. დასაბამიდან დღევანდელ დღემდე ჩვენ დავფუძნეთ 99 წლის 18 ივნის დღევანდელ დღემდე ვთვლობთ, რომ ზუსტად გარკვეულ წილ მოსახლეობის ინტერესებზე ყოფილიყო აგებული ჩვენი საქმიანობები. ჩვენ დავიწყეთ თემის მობილიზებისა და მხარდაჭერის პროგრამებით, რომელიც იმ პერიოდში ცოტა სიახლე იყო და ხდებოდა იმ ინტერესების მხარდაჭერა, რაც სოფლად მოსახლეობას ადგილებზე ლოკალურად აწუხებდა. ეს იყო საყოფაცხოვრებო პრობლემების მოგვარება, ეს იყო კონკრეტულად წისქვილი პირობებად ლაპარაკობ, გზა, კვალი, წყლის შემოყვანა გარკვეული ტიპის უმ მცირე ზომის პროექტებზე, სადაც ჩვენ გარკვეულ წილ დაფინანსებას ვახორციელებით, თუმცა რაღაც თემის თანამონაწილეობის გათვალისწინებით პროცესი და ეს იყო მორგებული პროცესი, რომელსაც თემის თანამონაწილეობითი მოკვლევის მეთოდოლოგია ერქვა მაშინ. ჩვენ ამასობაში თან
ეს მიმული იყო ადგილობრივი დემოკრატიის განვითარებაზე, ანუ ადგილობრივი დემოკრატიული ინსტიტუტების ხელშეწყობაზე და ჩვენ ამით ვანახობდით იმ პერიოდისათვის ადგილობრივი ორგანოებს თუ როგორ შეიძლება თანამშრომლობა და მოსახლეობის ინტერესების გათვალისწინება, რომ ამ მაგალითი მე უკვე ხელისუფლებასაც გადაეღო და ჩვენ თანდათანობით კიდევ ვცდილობდით რომ ხელისუფლებისთვის გვეჩვენებია თუ რა იყო ძირითადი მათი ფუნქციები, იმიტომ რომ ადგილობრივი თვითმმართველობა ახალი, ასევე ახალი ის არა ქვია ინსტიტუცია, მინდა ვთქვა, და ეხლა უკვე ნელ-ნელა იძენს თავის არსებულ გამოცდილებას. ანუ ჩვენმა ორგანიზაცია რაღაც გარკვეული ტიპის ფონი შექმნა, იქიდან გამომდინარე რომ მოსახლეობა უკვე საჭიროებებზე რეაგირება გარკვეულ წილსაც იმ სამიზნე სოფლებში და ჩვენ მუშაობდით უკვე დაიწყო ხელისუფლების მისამართი. კი ბატონო, მაშინ იყო წირი ფინანსური შესაძლებლობები, მაგრამ თუნდაც მინიმალური რომ ეს გასაკეთებელი ადგილობრივი საქმიანობები, რომელსაც ჩვენ ვახორციელებთ, ეს იყო ხელისუფლების საქმე, მოსახლეობა მაშინ პრაქტიკულად არ იცოდა. ადგილობრივი ხელისუფლება წარმომადგენლებს სწავლობდა თუ როგორ შეიძლება ხელისუფლება მოსახლეობასთან ურთიერთობების ფორმები. მერე შემდგომში გადავიდა აქტიურად ხელისუფლების საქმიანობების მონიტორინგზე, იგივე ბიუჯეტის მონიტორინგზე და იმ საკითხების წინა პლანზე წამოწევაზე, რაც მის მათვალდებულებებში შედიოდა და შედის დღევანდელ დღეს. ჩვენ ეს მონიტორინგის პროცესი არ შეგვიჩერებია და დღემდე ვცდილობთ რომ დავამკვიდროთ ის დემოკრატიული ინსტიტუციები, რომლებიც ზედამხედველობას ან ჩართულობას განახორციელებს ხელისუფლების განხორციელების პროცესში. მე ძალიან სიამაყით შემიძლია თუ კი ამ ეს არ შეიძლება იმ კონტექსტს თქვენ ბძანეთ ჩვენი საქმიანობის განხორციელების მიმართულებით, აღნიშნო რომ მაგალითად საკრებულო საზოგადოებრივი დარბაზი არის ჩვენი ერთ-ერთი ინიციატივა იყო და დიახ, და ეს ამ მიმართულებით ჩვენმა ორგანიზაციამ იმუშავა. იგივე მაგალითად მერთან არსებული მრჩეველთა საბჭოს ჩამოყალიბებაზე მნიშვნელოვანი წვლილი შევიტა, და თქო და ჩვენს პარტნიორ არასამთავრობო მე არ შემიძლია რომ ეს მარტო ჩვენი ორგანიზაციის დამსახურება, რომ არა მათი მხარდამჭერა ბუნებრივია ეს არ განხორციელდებოდა. ეხლა უკვე ფაქტობრივად ბოლო დეტალები მიმდინარეობს. აი ერთა პირველი არის ოზურგეთის მუნიციპალიტეტი, რომელსაც ექნება გამჭვირვალობისა და კეთილ სინდიესერების ამაღლების სტრატეგია. წარმოგვიდგენიათ, რაზე ვლაპარაკობ დღეს. მსგავსი ფუფუნება საქართველოს არცერთ მუნიციპალიტეტს არ გააჩნია და დღეს თუ ხვალ ეს დოკუმენტი გამოჩნდება და ეს ჩვენი ერთობლივი ნამუშევარია და ჩვენმა ორგანიზაციებმაც ამ პროცესში მნიშვნელოვანი წვლილი შეიტანა. ანუ ჩვენ უკვე ურთიერთობებისა და საქმიანობების განსხვავებულ ეტაპზე ვართ სხვა მუნიციპალიტეტთან შედარებით. ეხლა ეს იყო ფაქტობრივად, ეხლა არ მინდა ერთ-ერთი თან ძალიან წაგართვათ, რომ ეს მოკლე შეფასება ჩვენი ორგანიზაციის საქმიანობისა, რაც აი ამ ზოგადად მიგვიღწევია. გასაგებია, მადლობა. იგივე კითხვა მოგვთ თქვენთან, თამას თქვენ ძალიან მნიშვნელოვანი ფუნქციებთან დაკავშირებით, რასაც ძალიან ბევრი ადამიანი. ეხლა ჩვენ ესე რა თქმა უნდა დიდი ხანია რაც იურისტთა ასოციაცია არსებობს, მოგესალმებით, 95 წლიდან ოზურგეთში, 2001 წლიდან არის ოზურგეთის ოფისი. მანამდე კი 98 წლიდან უკვე იურისტთა ასოციაციას ჰქონდა პროექტები და ახორციელებდა ბიუროს მეშვეობით ოზურგეთში. პირველი, ასე ვთქვათ, იყო 98 წლის ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნები, როდესაც უკვე ეს ბიუროм სწორედ ამაზე დაიწყო მუშაობა და მოსახლეობას აცნობდა, ასე ვთქვათ, თვითმმართველობის არჩევნებთან დაკავშირებით ყველა ინფორმაციას, რომელიც შეეხებოდა მას. ეს იყო სრულიად ახალი და სიახლე მაშინ. რა თქმა უნდა, როდესაც დრო გადის, გამოწვევებიც იცვლება, გარკვეულ შედეგებს, როდესაც დებს ორგანიზაცია, მიღწევები, როდესაც აქვს, მე გადადის ყველა ახალ ეტაპზე. თუმცა კანონის უზენაესობა, რაც იურისტთა ასოციაციის ერთ-ერთი მისია და ის მიღწევა ძალიან გვინდა, იმიტომ რომ დემოკრატიის განვითარება და საერთოდ დემოკრატიული სახელმწიფო კანონის უზენაესობის გარეშე არის წარმოუდგენელი. და ჩვენ სწორედ ამ მიზნისკენ ვისწრაფვით, გვაქვს სხვადასხვა პროექტები, იგივე ადამიანის უფლებათა დაცვა, იგივე კარგი მართლობის მოქალაქეები, რომლებსაც თქვენ ადვოკატირებას ადვოკატირებას უწევთ, და ხა შეიძლება საერთოდ არის ამ ზოგიერთმა მოქალაქემ, როდესაც მათ თქვა იგივე ჯანმრთელობაზე ზრუნავთ, ახლა ოღონდ ეკოლოგიურის თვალსაზრისით და ასე თქვა გარემოში, გარემო
უსაფრთხო. Ну, იყოს უსაფრთხო, ამასთან დაკავშირებით მუშაობდა. Აი, კიდევ ერთხელ მივხვდით თქვენი მაშინდელი კითხვიდან გამომდინარე, საერთოდ არ იცოდნენ შეიძლება ამის შესახებ, რომ იურისტთა ასოციაცია სასამართლო პროცესებიც აქვს, აქვს ადვოკატირების კამპანია, სხვადასხვა საკითხებზე, რომელიც მათთვის არის მართლაც მნიშვნელოვანი. შედეგები ძალიან ბევრია, რა თქმა უნდა, კონკრეტულიც შეგვიძლია რა თქმა უნდა თქვა, ძალიან შორს აგვიყვანს, რა ვიცი თუ საჭიროა შემდეგ, რა თქმა უნდა, ამაზეც ვერ ვისაუბრებ. მე მადლობა იგერ კითხავ. მე მგონი პირველი თუ არ ვწდები იყო ის რომ